ლენინამდეც ჰქონდა რამდენიმე ქანდაკება ბათუმში, მაგრამ ბელადმა ელბაშა დაჭრდილა ყველა დანარჩენი. თავიდან გამსახურდიას და აბაშიძის ქუჩების კვეთაში დადგა მისი ბიუსტი მორდოვმა მოქანდაკემ სტეფან ნეფედეო ერზიამ. ეს 20-იან წლებში ხდება. ლენინი გაიზარდა, უკვე ქანდაკება გახდა და ხელის გაშალა. ბიუსტი კი მუზეუმში გადაიტანეს. მერე მის ადგილას გამოცანა გაჩნდა. ხალხი წრეს უვლიდა და შიშით ვერაფერს ეკითხებოდა ერთმანეთს. სესერიკას ზლევამოსილება თვისობრიობიდან რაოდენობრიობაში გადაიზარდა და ლენინი გაჩნდა ყველგან. ბაღში, სკვერში, ქუჩის თავსა და ბოლოში, ეზოში და საძინებელში. ლენინი იყო მაღალი, უხვი და მდაბალი. გოგებაშვილის ქუჩაზე, რომელსაც ამ დროს შმიტის ქუჩა ჰქვია, ლენინის ხელები ჯიბეში ჰქონდა ჩაყოფილი. მისივე სახელობის მოედანზე კი არამარტო მარჯვენა ჰქონდა გაშლილი, მარცხენაში ქუდიც ეპყრა. იმდროინდელი პროგრესული მიმდინარეობის შესაბამისად კვარცხლბეკი მოდერნისტულ სტილში იყო გადაწყვეტილი და გაშლილი ხელი დასავლეთზე მიუთითებდა. 50-იან წლების ბოლოს ეს ძეგლი ჩრდილოეთით ჩააჩუჩეს კვარცხლბეკის გაზრდით და გაშლილი მარჯვენის შენარჩუნებით. კაი 70 წელიწადი იბარებდა ლენინის პარადებს 1 მაისს და 7 ნოემბერს და 1990 წლის 18 მარტის დადგა. ათუმელებმა, რომელსაც მწარედ ქვენჯნი და სინდისი, რომ სოციალისტური რევოლუცია სწორედ ჩვენ დავიწყეთ 1902 წელს, პირველი სახალხო დემონსტრაცია და პირველი მსხვერპლი 9 მარტის ქუჩაზე, კაცობრიობის წინაშე ცოდვის გამოცხადების მიზნით დედამიწაზე პირველებმა დავამხეთ დიდი ბელადის კერძი. ჩვენი მოძრაობა შედის მეტად მნიშვნელოვან ფაზაში. თუმცა კუბულეთელებმა კი დაგვასწრეს 2:00 საათი, მაგრამ რამ გაკვირდა.